Алло, გამარჯობა. Алло, გამარჯობა. ხვალ ბოთხრება. გადავადება შეიძლება. ხვალ ბოთხრება. გადავადება შეიძლება. მეოთხე გირეკა. სამსახური დაგედა. მეოთხე გირეკა. სამსახური დაგედა. როდის დაქარავ? ზვაგაც საუბედა. როდის დაქარავ? ზვაგაც საუბედა. მოხვდებით ხოსიაში. სადაც გინდათ მიჩნევ. მოხვდებით ხოსიაში. სადაც გინდათ მიჩნევ. შედეგი დადგება ძალიან ცუდად. შედეგი დადგება ძალიან ცუდად. Roderne უნდა არის, არ უპასუხე. ვიღი ეკავდა? არა. იცოდი ვიგარამ ატმოს. შეგო. Алло. Დიახ, გიორგი ვარ. ორი დღის ვადაგან. ვერ მივხვდი. რონალდო აი ძალიან მაგარი. გოგითხარი, უნდა დაგვიდო უეჭველი. ბიჭო, რა ვიცი, რა ივენტის აი და ეგ ბარსას რა. მაიბინეთი რომ დამესვაც მავაი ჯერ ხო გადავიხდი. აუჩი. იდე იქიდან გირეკა. აუ ამათ რა გა. დავითას გამომარჯოს, როგორ ხარჩენს? ალბათ. კარგად, ხო. იქ პაკას ხო არ დაგვიდა. არა, აი მაგე სადავხიდან მე. დიდი დავარჩი. ბიჭო, რავია. ძალიან გასწრაფო. რა შევჩი, გამუშავე. იურისტი ხარ, ხო? კი. დავით დავახაზო. ოხარ მაგრამ მენა გამიწყალეს. მიკროსაფინანსური ხო? აი მაგა უნდა 300%-ზე ავიდა რა, განაირად დავიხადე. ხო არ უჩი. ბიჭო, რავი, გავაშავ უჩი. ბაზარი არა, ძმაო, გავაშავ უჩი. ხო, მაგრამ რა თქმა უნდა, შეიძლება სასამართლო პროცესი გაგეცელება და რა ვიცი. აბა რა. ხარჯის იქნება და ეს. რა ვიცი, მე გიჩევან ეს ისია დავითარებულ სატენაკო საშუალება მედიაცია რა. აუ, ეგეთები არ ვიცი ზოგადად. ანუ რა გინდა შენ მომანდებ დაგეხმარები ამ საქმეში. იურისტ მონში დამეხმარებით. კი, რა თქმა უნდა. ბაზარი არა, შენ შემოგელოს ჩემი თავი და დაუკავშირდები. ხო იცი რა დროსაც დაკარგავ რამენერად მიკროსაფინანსო დაუკავშირდები, მედიატორსაც დაუკავშირდები და რა ვიცი, ეს პროცესი შევარდი. დანახარ სიმენა აგი. არა, როგორ გეკადები. მაშინ სპანაირად ამინას გავუვით, რავი, ეს არის. შეიძლება ბოლდონ საგანაგებია სალამს. დავიწერო თქვენი მედიატორი მომსახურები, მე ვარ დადროჯიშვილი გიორგი კიკიანის წარმომადგენელი და ვითხარი ერთ-ერთი მხარეა, ხოლო მოწინააღმდეგე მხარე არის შპს შეგაწუხე. ანუ მაინტერესებს, როდის შეიძლება პროცესის ჩანიშვნა. დღეს და ხვალ სამწუხაროდ არ ცალიათ მედიატორებს და 4 შაბათისთვის რომ უფრო რა დრო გაწყობთ რომ ანუ 7 საათისთვის, იმიტომ რომ მოწინააღმდეგე მხარესაც ეგრე ყოველდღე ცალია 7 საათიდან. ანუ სამუშაო პროცესს რო შენ. კი ბატონო, მაშინ 7 საათზე ჩავინიშნავ. მითხრათ, უფრო ზუსტი ინფორმაცია ჩაგწერთ და 7 საათის 4 შაბათს არ იქნება პრობლემა. ანუ მხარეზე ერთ-ერთი მხარე არის გიორგი კიკიანი. გიორგი კიკიანი. კი, ეს არის ანუ მოწინააღმდეგე მხარე არის შპს შეგაწუხე.
და მე ვარ გეოგрафიის წარმომადგენელი დავით ჩოჯიშვილი. გასაგებია გეოგрафიის წარმომადგენელი დავით ჩოჯიშვილი. კი ბატონო. კარგი, მადლობა და 7 საათზე მოვიდეთ. კარგი, გაგაცნობთ. გამარჯობა. გამარჯობა მოგზავნით. დავზამეთ და ეხლა დავუძახებთ მედიატორს და გამოვიდეთ. დაჯექი. ვინი? ჰაუ. კიკიანიდან მის წარმომადგენელი მოვიდა და გეუდეთ. კაი, გამოვიდე ხა. კარგი. გამარჯობა. დავითი. გამარჯობა. გიორგი. ესე უნდა დავგზავნით. შევქანდეთ. Dorime, interrimo ad appare dorime, ameno, ameno, latiremo, dorime, ameno, o manare imperavi, ameno, dimere, matiremo, ameno. Umanare imperavi, munare, ameno, umanare imperavi, munare, Ameno, ameno dore, ameno dorime, ameno dorime, ameno dorime eo. გამარჯობათ. მე ვარ ნინო ჭოხამელიძე და დღეს მე გავუწყობი თქვენი მოლაპარაკების პროცესს, როგორც მედიატორი. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ძალიან მოხარული ვარ, რომ აირჩიეთ მედიაციის პროცესი, როგორც დავის გადაწყვეტის ალტერნატიული საშუალება. ასევე მინდა გითხრათ, რომ არ მინდა მოგეწონათ თავი მედიაციის პროცესის ფორმალურ მხარეებზე საუბრით და მოკლედ გეტყვით, რომ მედიაცია არის დავის გადაწყვეტის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი ეკონომიური საშუალება. ამასთან ერთად ჩვენ ხელმძღვანელობთ კონფიდენციალობის პრინციპით. სისწრაფე არის დამოკიდებული თქვენზე. თქვენი დავა შესაძლებელია გადაწყვეტოს როგორც რამდენიმე საათში, ისე რამდენიმე დღეში. ყველაფერი დამოკიდებულია თქვენზე. რაც შეეხება ხარჯებს, რაც უფრო მალე გადაწყვეტთ დავას, მით უფრო ნაკლები ხარჯი გექნება სასამართლოსგან განსხვავებით. ხომ იცით იქ როგორი გაწერილია პროცესები. ჩემთვის მთავარია, რომ თავი არ იქცნოთ როგორც სასამართლო პროცესზე და არ იფიქროთ, რომ თქვენი გამოყენებული ნებისმიერი სიტყვა, თქვენს მიერ წარმოთქმული ნებისმიერი სიტყვა თქვენს წინააღმდეგ იქნება გამოყენებული. დაიმახსოვრეთ, რომ ჩვენ აქ იმისთვის არ შეგუებით ვართ, რომ გავარჩიოთ ვინ არის მტკნარი მართალი. ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ისეთი გადაწყვეტილება მივიღოთ, რომ ორივე მხარე მოყოფილებით დარჩეთ. გახსოვდეთ, რომ აქ ჩაქუს არავინ არ უტყამს და თქვენ არც ერთ სიტყვაზე არავინ არ გამოგეკიდებათ. ჩემთვის მთავარია თქვენ თავი იხსნით კარგად და კომფორტულად. თუ რაიმე სახის კითხვა გაქვთ, შეგიძლიათ დამისვათ, როცა მოგინდებათ. დიახ, გასავთ. მე მედიაციის პროცესზე გარკვეული წარმოდგენა მაქვს, მაგრამ ვინაიდან ახალი ინსტიტუტია, ვერ ვერგოვე მის პრინციპებში. შესაბამისად, როგორც პროცესის მონაწილეს, ჩემთვის მნიშვნელოვანია მისი პრინციპები და თქვენი მენახსენები კონფიდენციალურობის პრინციპი, რაც გულისხმობს, თუ შეიძლება რომ გამიმართოთ. დიახ, კარგი შეკითხვაა, ვინაიდან მედიაციაში ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი არის კონფიდენციალურობა. თქვენს მიერ გაცვლილი ინფორმაცია არის კონფიდენციალური, ამიტომ გარეთ არ გავა. ამასთან არ უნდა იცოდეთ, რომ აქ გაჟღერებული ინფორმაცია არ გამოიყენება სასამართლოში როგორც მტკიცებულება. მეც მექნება ერთ შეკითხვა მოწევაზე რაშობით, რომ სალონი გავიდეთ. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ აივანი გვაქვს, აქედან გახოთ მარცხნივ და როცა მოგინდებათ, შეგიძლიათ გახვიდეთ. მინდა იცოდეთ, რომ ფორმალური გარემო არ გვაქვს. ანუ შესვენებებიც გვაქვს. რა თქმა უნდა, როცა მოგინდებათ, სასამართლოში არ ვართ, შეგახსენებთ და როცა მოგინდებათ, ყავას შავი შეგიძლიათ შემოთავაზოთ და ასევე სიგარეტის მოწევაც. მადლობა. მოკლედ, თუ შეკითხვები აღარ გაქვთ, გავიცნობთ. გამარჯობა, მე გახლავართ ბაჩა მაისურაძე. ამ შემთხვევაში წარმოადგენს მიკროსოფინანსო ორგანიზაციაში EPS შეგაწუხეს.
გამარჯობათ, მე გახავართ გიორგი გიგიანი, 21 წლის. ამჟამად მუშაობი ვარ, მაგრამ მე ჩემ პოზიციას დღეს არ აკეთებს. მე ვარ დავით ჯორჯიშვილი და დღეს შევეცდები წარმოვიდგინო გიორგი გიგიანი. ვარ პროფესიით ადვოკატი. სასწაულია. მოდი გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე, სადაც გამოვიდგინოთ თქვენი მოთხოვნები. მოგესალმებით, რომ ჩვენ კომპანიასა და ბატონ გიორგი გიგიანს შორის დაიდოს ეს ხელშეკრულება 2017 წლის 1 იანვარს. შესაბამისად მან გაიტანა 800 ლარი. ხელშეკრულებით საპროცენტო განაკვეთი განისაზღვრა 25%-ით. მას უნდა გადაეხადა თანხა ერთი თვის ვადაში 25%-იანი საპროცენტო განაკვეთით, ხოლო ამ ვადის გასვლის შემდეგ მას დაეკისრებოდა ყველა გადაცელებულ დღეზე 1.5%. გარკვეულ თანხა აქვს ზუსტად მონიშნული, ეს თანხა არის 3160 ლარი. შესაბამისად, ჩემი კომპანიის მოთხოვნა არის, რომ გიორგიმ ვადაში დააკმაყოფილოს თავისი ხელშეკრულებით დაკისრი ვალდებულება. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ მას განუსაზღვროთ დამატებითი ვადა ერთი თვე, რომელშიც მას ის 1.5% აღარ დაერიცხება. გაცედებია. ვიცი, მე რა მითხარ ერთი ისიც რომ რამოდესაც თქვენი იმდენი ნამდვილად არ ამიღია, ახოსაც არ არის და სკარბოლცელად შეღავთ, ვითხოვთ რაც ქვია არ ვიცი. და შეიძლება ცოტა დეტალურად დავიცეთ. ახლა კიდევ მოგახსენოთ რომ მე დავითვალე თქვენი თქო ძირი თანხას 800 ლარს, პროცენტს 200 ლარს და პირგასამტეხოს 2160 ლარს. მინდა გითხრათ რომ ეს არის შეუსამართლოდ მაღალი პირგასამტეხო და უზენაესი სასამართლოს პრაქტიკაზე დაყრდნობით ეს პირგასამტეხო შემცირდება. ანუ ჩვენ რო წავიდეთ ახლა და მიმართოთ სასამართლოს საჩერი გავაკეთოთ სასამართლოში და მოგვითხოვოთ ამ პირგასამტეხოს შემცირება, შესაბამისად ჩვენ შედეგს ჩვენ მოთხოვნას დააკმაყოფილებენ. გაცვლა ბატონო დავით, ჩვენ სასამართლოში ექვავართ და უმჯობესია თქვენი მოთხოვნები წარმოადგინოთ, აქ შეგიძლიათობის პრინციპი არ მოქმედებს, როგორც იცით. ამიტომ ჯობია გითხრათ თქვენი მოთხოვნა. ესე იგი ჩვენ ვითხოვთ, ანუ რეალურად პირგასამტეხოს შემცირებას რაც შეიძლება მაქსიმალურად და ასევე ამ თანხის გადახდის, ანუ მინდა რომ გრაფიკით გადავიხადოთ. დაახლოებით როგორი გრაფიკი აქვს? დაახლოებით ჩვენ მინდა სადღაც 4 თვეზე გამოვიყო. მე ცოტა ვერ მივხვდი ბატონი დავითის მოთხოვნას. 5 თვეზე რა უნდა გაგიყოთ? ძირი თანხა უნდა გაგიყოთ 5 თვეზე, რომელი პროცენტით უნდა გაგიყოთ 5 თვეზე, ან საერთოდ მაქსიმალურად შემცირება რას გულისხმობს? მაქსიმალურად შემცირება გულისხმობს, ესე იგი 800 ლარს გიორგი, ანუ 800 ლარს იქაც შემოიტანს, ასევე პროცენტს რამდენსაც ითხოვთ 200 ლარს, მაგრამ პირგასამტეხოს რომელსაც 260 ლარს ჩვენ მხოლოდ დავთანხმდებით 200 ლარის პირგასამტეხოს შემოთანხმს. ანუ ჯამში ჩვენ შემოვიტანთ 1200 ლარს, ალბათ ეს 1200 ლარი გინდა გავყოთ 4 თვეზე ან 5 თვეზე. თქვენ ახლა რას მეუბნებით, რომ სახელშეკრულებო ფასი დაახლოებით 2000 ლარით უნდა შევამცირო? ხელშეკრულებაზე გიგიანმა მოაწერა ხელი, შესაბამისად მან მისურა ამ ყველაფერზე ხელშეკრულება რატომ მოგაქვს? იმიტომ მომაქვს რომ ვისაც აგორი ამ ლაპარაკის. არა, შეიძლება რა გინდა ვერ გავიგეტო. გას მისთავს მე ამიტომ. შენ იხარ. რატო უნდა? რატო აწერდი ხელს ამ ხელშეკრულებას? ხელს ვაწერდი, მაგრამ მე რა ვიცი, მაგ ინდივიდუალური რაღაცა. ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა თუ რატომ არ ვერევი და ვაწყვეტინებ მათ კამათს. მედიაციის პროცესში უმნიშვნელოვანესია მივცეთ მხარეებს შესაძლებლობა, რომ დაიცალონ ნეგატიური ემოციებისგან. ჯანსაღი კამათი კარგისმაც არაფერს მოგიტანს. მოდი გავაგრძელოთ პროცესი. კალამის როლის მაგივრად დავშვიდეთ ჯობია. აჰაუ, როგორ უნდა გავშვიდეთ? წავიდეთ მაშინ სასამართლოში და იქ ვიდაოთ. როგორ შეიძლება ყველაფერზე სასამართლოში თუ გინდა არა აი გავხდები და ბატონო გიორგი, დამშვიდით. ბაჭი ხომ არ ვერ შეუძლებლად. დამშვიდით ჯობია, თორე ვერ გავაგრძელებთ ეს ჩვენს პროცესს და ვერ მივალ შედეგამდე. ხომ არ გიჩვენეთ შაი მყავა დავლეცეთ ხანი შევისვენოთ. აულიო არა, დამშვიდი აღარ გინდა. და გავგზავნეთ დამოდით სამზარეულოში და თოლიო ჩავიდეთ. წავდეთ ბატონო მაშა. შენ გავაშ ესებაზე? კი. აულიო ისტორიაში მე დეტალებს მომწონს ალო. ხო, ამ წალია ახლა დაგირეკვა მე თვითონ. წამოვიდე ზეცას. შენ გაიგებს ხოლმე მა. ო, სოლი ოჯახი. შენ
მიზნები დედას ვყავ რეგენტში, მაგრამ სოლს კი მოვიყვანე, მაგრამ თქვენ აეროს ხელში რაც წავიდე. ალო. ой, კი, შევარცხავ ხარ. ხო შეიძლება ვიწამილო დაქტო. ბაჩა, იმედი ხო არ იქნება, რომ გავესწავლო დავით და არა, შეიძლება. კარგი. იქით რომ გავიდეთ ოთახში, ინოვაცია რა. თუ გინდა ყავი წამაიღეთ. არა. კარგი, მაგზანაში. გიორგი დათო. ხომ იცით რომ არა მოვუყარე მაშინ და შეგეძლიათ რაც მოგესურვებოთ მითხრათ და მოეშვათ რა თავი და არ ინერვიულო გიორგი შენ მე ისმის რომ არა ძალიან დავიღალე თან ამ პროცესმა ცოტა დამღალა თან არ მინდა რომ 100 ლარის გამო 3000 რაღაც ლარის გადახდა რა არა ეგ მე ის ცალკე მირეკავე აქ ეს ბაჩა თუ ვიღაც არ შემიძლია რა ამ სიცხეზე ლაპარაკი რა ეგ გასაგები გიორგი მოგა გადაცილება რა ხელო გახს ხო ხვდები და და შენ ხომ იცი რომ აქ ნამდვილად და სამწეხო 200 ლარი ძალიან ცოტაა სასამართლოში რომ მიხვიდე აი მედიაციას თავი დაანებო მიხვიდე სასამართლოში 200 ლარი მინდა გიმტკიცებს გამორიცხული ხო ხვდები ამას ჯობია 4 დღეს შეთავაზებ ბაჩას რომ ნელ-ნელა გადაიხადო თანხა ანუ 4 დღეს შენ ხო გაწოხდება და ერთი ნელ-ნელა გადაიხდი ხო პეგასამტეხოს 200 ლარს არ გამოვა უსამართლობა იქნება ხვდები დაახლოებით 500 ლარი რომ იყოს ბაჩა წესით უნდა ანუ ეგ 1000 ხუთს გამოდის ხო კი 1500 ლარი გამოვა ამ მე რავი მგონია რომ რავი 4-ზე ახლა 1500-ზე აღარ შეგაწუხებენ მაინც ბაჩა წესით არ ხდება თავარია რომ პეგასამტეხოს შეთავაზო ბაჩა შეიძლება რომ შენ ამით დავაბარაკოთ დიახ შეიძლება მოკლედ ბაჩა მომისმინე ახლა შენ რომ მიხვიდე სასამართლოში ხომ ითხოვა ერთ თვეში გადაიხადოს გიორგი გადასწრებული თანხა არ გამოვა ეგრე კი ამაზე მეც მაგარ ყოველი წარმოდგენა ხო აი ხო ის სასამართლო ძალიან გადატვირთულია 3 თვე ან 4 თვე შეიძლება მეტიც არ დაინიშნოს პროცესი ვერც ერთ თვეში ვერ მიიღებ იმ თანხას და შეიძლება ერთ წელიც ვერ მიიღო აქედან გამომდინარე ჯობია რომ თქვათ 4 თვე და სიტყვენ მისცე და ნელ-ნელა გადაიხადო ისე მაინც ძალიან დიდი ხანი ვერ გადაიხდიან პეგასამტეხოს კიდევ ძალიან ვერ შემომცირებს როგორც ხარ ისინი ითხოვენ 200 ლარს უბრალოდ ვერ დავაკვირდ ისე იმიტომ რომ ძალიან ცოტაა დაახლოებით 500 ლარი რომ თქვა პეგასამტეხო თანხა ექნები ხო კი რა ვიცი იმიტომ რომ ამ ეტაპზე ჩემთვის თავარია მისი ძირის თანხა რეალურად თქვენთან გასაუბრების შედეგად ვფიქრობ რომ თავის გადაწყვეტის ძალიან კარგი გზა შემიძლია შემოგთავაზოთ ბატონო ბაჩა როგორც თქვენ მოგახსენეთ თქვენ გინდათ რომ ბატონო გიორგიმ თანხა გადაიხადოს ერთ თვეში თქვენ თუ მედიაციის პროცესის გზას ავიდეთ და მიხოთ სასამართლოში გამორიცხულია რომ ერთ თვეში თქვენ ბატონო გიორგისგან მიიღოთ ეს თანხა ვინა ის სასამართლო ძალიან გადატვირთული პროცესი მინიმუმ 3-4 თვე არ დაიწყება აქედან გამომდინარე უმჯობესია რომ ბატონ გიორგის მიუცეთ საშუალება 3 ან 4 თვე მაინც გადაუნაწილოთ თანხა რომ ნელ-ნელა გადაიხადოს მოგასწავთ ანუ 3 ან 4 ჩვენ იქნებ 4 თვე 4 თვე შეუძლია გადახდა დიახ იმიტომ რომ 1 თვე მაინც არ გამოდის 3 თვე მაინც ან 4 თვე გაიწერება პროცესი აქედან გამომდინარე იყოს 4 თვე რაც შეეხება ბატონ გიორგი თქვენს მოთხოვნას თქვენზე დაგისრებული 2160 ლარი მართლაც ძალიან მაღალია მაგრამ თქვენს მიერ მოთხოვნილი პეგასამტეხო 200 ლარი არის ძალიან დაბალი და ის იქნება უსამართლო რომ მოითხოვოთ ეს ბატონი ბაჩას კომპანიისგან იქიდან გამომდინარე რომ თქვენ გაქვთ ძალიან დიდი ხნის ვადაგადაცილება 2017 წლის 1 იანვარს აიღეთ ცესხი ხოლო ეხლა არის 15 აგვისტო აქედან გამომდინარე უმჯობესია რომ პეგასამტეხო იყოს 500 ლარი და როგორც ბატონი ბაჩამ ვფიქრობ დაგეთანხმებთ რომ 4 თვეზე განაწილდეს თანხის გადახდა და ჯობია ჩემი აზრით და ალბათ ლოგიკური იქნება თქვენს დამეთანხმოთ 500 ლარი იყოს პეგასამტეხო და ნელ-ნელა გადაიხადოთ 4 თვის განმავლობაში ანუ ჯამში გიორგის როგორ მოუწეს რომ 1500 ლარი დაფაროს 4 თვეში დიახ დიახ რა გიორგი გონია უნდა იყოს უცებ შემორავად თუ ამ გაზოგადებული მივდივართ კი რა თუ თავი ხო 1500 ლარიც არ არის ცოტა ჩემებმა დავთანხმდით. თქვენ შესაძლოა ბატონო ბაჩა. დიახ, ხო შევთანხმები ახლა შეკულების პირობებს. იმიტომ რომ ნამდვილად არ მინდა სასამართლო პროცესით ეს საქმე ძალიან დიდხანს გავწევთ. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია მადლობა. მადლობა თქვენ.
სამივე ძმაები. კი, ხა სამივე მოვაწერეთ ხელი და გადავამოწოდეთ. ბაჭა გიორგი, აუცილებლად დაიმახსოვრეთ, რომ ხელშეკრულების თარგმნის შემთხვევაში პირგასაბრე ახლა როგორც უკვე შევთანხმდით, იქნება 500 ლარი. არ გადავაწყდეთ, ხო? სამივე ძმაები ხო ხარ? კი. ერთ სამთან გამომიწევს. ასე გონი არ გონი და ბაჭასაც მოსაწევ. ამო. Алло, გამარჯობა. დიახ, გისმენთ. Алло, გამარჯობა. დიახ, გისმენთ. ხვალ ბოლო დღე გავს. გადავადება შეიძლება? ხვალ ბოლო დღე გავს. გადავადება შეიძლება? მეოთხე დირეკავს. სამსახური დავკარგე და? მეოთხე დირეკავს. სამსახური დავკარგე და? როდის დაფარავთ? ძმაკაც საუბრე და? როდის დაფარავთ? ძმაკაც საუბრე და? მოხვდები ჩავსიაში. სადაც გინდათ იქ მიჩივლეთ. მოხვდები ჩავსიაში. სადაც გინდათ იქ მიჩივლეთ. შედეგი დადგება ძალიან ცუდი. შედეგი დადგება ძალიან ცუდი. მე გარი